ომის სწრაფი დასრულება დანაკარგებს ნიშნავს. ასე გამოეხმაურა უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი ამერიკის არჩეული პრეზიდენტის დონალდ ტრამპის დაპირებას უკრაინაში ომის 24 საათში დასრულების შესახებ. უკრაინის პრეზიდენტის თქმით, ტრამპთან ამის შესახებ ჯერ არ უსაუბრია, თუმცა მოგვიანებით მოისმენს ამერიკის არჩეული პრეზიდენტის მხრიდან შესაბამის წინადადებებს. დარწმუნებული ვარ, რომ ომის სწრაფი დასრულება დანაკარგებს ნიშნავს. თუ ეს უბრალოდ სწრაფად მოხდება, ეს უკრაინისთვის დანაკარგები იქნება. ჯერ სხვაგვარად ვერ ვხედავ, როგორ არის ეს შესაძლებელი. იქნებ რაღაც არ ვიცით, ვერ ვხედავთ. ასეც ხდება, ცოტა დრო გჭირდება. ერთი რამ ნათელია ჩემთვის, მას ნამდვილად სურს დასრულება.